დილა მშვიდობისა, ვინც ახლა მიყურებთ და მისმენთ, ენერგიულ და მშვიდობიან დღეს გისურვებთ. Რაღა დაგიმალოთ და ცოტა არ იყოს გამიჭირდა მეც დილით ადგომა, მაგრამ ეხა შემართებით ვარ და ვიწყებ თქვენთან ერთად გადაცემას. სანამ უშუალოდ სტუმარზე გადავალთ, მოდით გავიგოთ საქართველოს ამინდის პროგნოზი. დღეს ბათუმში 18 გრადუსი, ფოთში კი 13 გრადუსი სითბო იქნება. 15 გრადუსია მოსალოდნელი სოხუმში, ზუგდიდში ჰაერი 17 გრადუსამდე გათბება. 11 გრადუსია ნავარაუდევი ახალციხეში, ქუთაისში 15 გრადუსი სითბო იქნება. ლენტეხში 10 გრადუსი, ამბროლაუში 13 გრადუსია მოსალოდნელი. 8 გრადუსით გათბება ჰაერი დღეს ცხინვალში, ბორჯომში 11 გრადუს ელიან, 9 გრადუსია გორში, რუსთავში კი 8 გრადუსი, ხოლო თბილისში 7 გრადუსი სითბოა. სიღნაღში 7 გრადუსია, ნავარაუდევი ყვარელში კი 9 გრადუსი. ესე იგი, დღეს ჩემი სტუმარი გახლავთ, რეჟისორი ნათია სოყურაშვილი. მოგესალმები ნათია, ხო არ გაგიჭირდა დილის თეატრი დგომა? ჩვენ ღამის ხალხი ვართ, ამიტომ კი. ნამდვილად გეთანხმები. მინდა დავიწყო ასეთი შეკითხვით. მაშინ, როდესაც თითქმის ყველას გვძინავს და ზოგი აქციებზეა, რა ხდება მოზარდ მაყურებელთა თეატრში ღამის 2-ის ნახევარს? ცოტა უფრო შორიდან დავიწყო, იმიტომ რომ ზუსტად ეს იყო ჩვენი მთავარი მოტივატორი, როცა დაგვებადა იდეა ღამის სპექტაკლები გვეთამაშა. ფიქრობდით, რომ ზუსტად ესაა თეატრის მთელი მისტიკა, როცა ყველას ძინავს, არსებობენ ადამიანები, რომლებიც იმდენად დაინტერესებულები არიან ამით, რომ სპეციალურად დგებიან შუაღამისას იმისთვის, რომ მოვიდნენ, მაშინ როცა ყველას ძინავს, იყვნენ თეატრში და ნახონ ეს სპექტაკლი. 2017 წელს 17 წლიდან არის მოზარდ მაყურებელთა თეატრის რეპერტუარში სპექტაკლი, თუმცა ღამის სეანსები დავიწყეთ 1 წლის დაგვიანებით. თავიდან მქონდა ეს იდეა, თუმცა არც ისე სერიოზულად მოვეკიდეთ როგორც შანს. 1 წლის მერე უბრალოდ გავაცნობიერე, რომ ეს იყო ის, რაც პირველ რიგში დარჩებოდა ისტორიას, იმიტომ რომ ჩვენ ვართ საქართველოში და არა მხოლოდ საქართველოში პირველი და ერთადერთი შუაღამის წარმოდგენის ავტორები. რეალურად, როდესაც ვცდილობდი მომეძიებინა ინტერნეტში არსებობს თუ არა მსოფლიოში ესეთი შუაღამის წარმოდგენები, არაფერს არ გვიგდებს. გამოდის, რომ ამიტომ თამამად მომავთ ხოლმე საქართველოში და არა მხოლოდ საქართველოში. ძალიან კარგია. თვითონ, როდესაც ეს წამოწყება გააკეთეთ, ანუ ხალხი რამდენად აქტიური იყო იმ პერიოდში და ეხლა რამდენად აქტიურია, თუ მიეჩვია, თუ უფრო მოწონთ? სიმართლე გითხრათ, რამდენად დაუჯერებლადაც უნდა ჟღერდეს, იმიტომ რომ როდესაც მეგობრები გვხვდებიან ხოლმე ჩვენივე კოლეგები, დღემდე არ სჯერათ და ყოველთვის ნახევრად ხუმრობით, ნახევრად ირონიულად გვეკითხებიან, ეხა არ გითხრათ, რომ შუაღამ ხალხი არ დადის საღამოს წარმოდგენას და შუაღამით როგორ შეიძლება 2-ის ნახევარზე 01:35-ზე გვეწყება ხოლმე წარმოდგენა. თუმცა ფაქტი არის ის, რომ დღე აი ახლა მაგათად 30-ში გვაქვს ისევ შუაღამის წარმოდგენა და რეალურად აბსოლუტურად ყველა შუაღამის წარმოდგენაზე და არა მხოლოდ ბილეთები არის ყოველმე ბოლომდე გაყიდული. ამიტომ ფაქტია, რომ ხალხი ძალიან დაინტერესებულია და სიმართლე გითხრათ, ისინი ვინც შუაღამით მოდიან, ყოველთვის აღნიშნავენ, რომ ეს არის სპექტაკლი, რომელიც აუცილებლად შუაღამით უნდა ნახო და საღამოს ის მისტიკა კიდევ უფრო ისეთია, ეკარგება. მთავარია, რომ შუაღამის მომენტი. თან მაქსიმალურად ვცდილობთ ხოლმე ძალიან ვზრუნავთ თვითონ სპექტაკლზე. ჩემი ეს არის იდეაში ერთადერთი სწორი მიდგომა სპექტაკლების მიმართ, რადგან ისეთი თემა ყველამ ვიცით, რომ იყო დრო, როდესაც ხალხი თეატრი ცხოვრობდა, სხვა გასართობი უბრალოდ არ ქონდა და იდეაში ბუნებრივიც იყო, რომ ამდენად დიდი მაყურებელი ყავდა, ბევრი მაყურებელი. თუმცა ახლა როცა არის უკვე 21 საუკუნე, როცა ყველაფერი არის გადასული რაღაც ციფრულ სისტემაზე და რაც შეიძლება დამოკლებულია ეს სეანსების რაოდენობა, იმიტომ რომ უბრალოდ ადამიანების ყურადღება ვეღარ არის მიმართული, ვეღარ ჩერდება ერთსა და იმავე რაღაც საგანზე დიდი ხანი. ამის პარალელურად, როდესაც ადამიანს თავაზობ თეატრს, ისევ ძველებურად ჩემს აზრით ეს არის ძალიან დიდი შეცდომა, იმიტომ რომ მაყურებელი სხვათაობაა წამოსული. მე პირადადაც მიჭირს შეიძლება რაღაც 60 საათიანი სპექტაკლზე გაცლება. სიმართლე გითხრათ, ჩვენი მაყურებლის, რა ვიცი, 80% არიან ის ადამიანები, რომლებიც თეატრში არ არიან ნამყოფები ბავშვობის მერე. ძალიან ხშირად აღნიშნავენ ხოლმე ამას და მე ძალიან მომწონს და ვიდეოში მეამაყება ის მომენტი, რომ შეიძლება ითქვას, რომ ერთგვარად მოვაბრუნეთ თეატრისკენ რაღაც ხერხებით. იმიტომ რომ მაგალითად ყოველთვის ვამბობთ ხოლმე, რომ ეს არ არის სპექტაკლი თეატრალური ხერხებით, მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ კინო ვაჩვენოთ თეატრში, იმიტომ რომ დღეს კინო მილიონჯერ უფრო პოპულარულია, ვიდრე თეატრი.
დიახ, აი თქვენ ახსენეთ, რომ უფრო მისტიკურს ხდის ღამის თეატრი. ჩვეულებრივი დღის თეატრი და ღამის თეატრი, აი რა უფრო სპეციფიკური ნიშნები აქვს ღამის თეატრს? რატომ უფრო ღამის თეატრი და ანუ რა განასხვავებს რა მოკლედ ერთმანეთისგან ამას რო ისო? თავიდანვე ეს იდეა გაგვიჭდა გვეჩვენებოდა სადღაც უტოპიურად და მე რეალურად მივხვდით რომ რატომაც არა მოდივთ სადოთ და იქნება და როგორ გაამართლოს. იმიტომ რომ როდესაც მაგალითად მოდიხარ შუაღამ 2:30-ზე იტეხ ძილს, ან არ იტეხ ძილს და მაგალითად გააგრძელე საღამო და მე მეგობრებთან ერთად მოხვედი თუნდაც. და სახში როგორც კი მიდიხარ და იძინებ რომ იღვიძე ბევრს აქვს ხოლმე მოწერილი ჩვენთან გვერდზე, რომ აქ ჩექსნება რომ რეალურად ვერ ხვდებით იყო სიზმარი თუ მართლა იყო. აი კი მეც მაგის გამიგდა. და მეორე არის კიდე ის მომენტი რომ მახსოვს ერთმა მოგწერა ძალიან მიჭირს ხოლმე ზოგადად ღამის გათენებაო, მაგრამ მოდი მოვალო. მე ბოლოს შვილიშვილებისთვის მექნება მოსაყოლი, რომ თქვენ რა დრო იყო, როცა მე შუაღამის სპექტაკლებზე დავდიოდი. არის ხოლმე კიდე მეორე მომენტი, რომ შუაღამის სპექტაკლებზე განსაკუთრებით მონდომებულები ვართ ხოლმე, მთლიანი თეატრი არის ჩაბნელებული. გვაქვს ხოლმე წითელი განათებები, მუსიკა ძალიან ისეთი მისტიკური და ამიტომ რეალურად მართლა იკარგები, ვეღარ ხვდები სად არის ცხადი და სად არის სიზმარი. რეალობიდან მოწყობილი. კი, ვცდილობთ ყველანაირად უწყობთ ხოლმე ხელს. აი რა ასაკობრივი კატეგორიის ხალხი დადიან? არიან მხოლოდ ახალგაზრდები თუ უფრო ხანში შესულებიც აქტიურები არიან ხოლმე ამ მომენტში? გამომდინარე იქიდან რომ სპექტაკლი არის 18+, ესე უფრო მცირე ასაკობრივი ჯგუფი არ დაიშვება. ჩვენს იდეაში ყველაზე ისეთ ალბათ სადღაც 80% ჩვენი მაყურებლების თავისთავად ახალგაზრდები არიან, რომლებსაც ბოლო შეუძლიათ ღამის გათევა. თუმცა ახალგაზრდების მერე პირველ რიგში მოდის ხოლმე საშუალო ასაკი, რომელიც დაახლოებით განისაზღვრება ალბათ 45-დან. მამაკაცების და ქალების თავისთავად. აი თქვენ ახსენეთ ახლა +18 სპექტაკლი, რომელიც გვაქვს სიკვდილის შემდეგ შეყვარებული და აი მინდა ამ სპექტაკლის შინაარსზე გვესაუბროთ, იმიტომ რომ ბექგრაუნდად როგორც თქვენ აღნიშნეთ, გასდევს რუსეთს, საქართველოს თემა და ცოტა ვრცლად რო გითხრათ ამასთან დაკავშირებით თავისი პარალელები. კი ბატონო. ვეცადე ეს თემა რა თქმა უნდა ჩვენთვის ძალიან მტკივნეულია, უბრალოდ შეუძლებელი ასე არ იყოს და მით უმეტეს მე დედაო სიმყავს. პირდაპირ შემეხო ეს ამბავი, მაგრამ ვეცადეთ რომ არ ყოფილიყო ეს ამ თემის პროვოცირება არ მომხდარიყო, ეს არ ყოფილიყო მთავარი თემა. იდეაში იბსენის პიესა მოვარგეთ სასცენო ვარიანტს ისე, რომ რუსეთ-საქართველოს ურთიერთობა ავიღეთ ბექგრაუნდად უკანა ფონზე, ისე რომ ეს არ ყოფილიყო რაღაც ისეთი, როგორ თქვა, აპელირება არ მომხდარიყო ამ თემით. რაც შეეხება სრულ შინაარსს, დაახლოებით რომ გითხრათ, მოკლე ანოტაცია ასე გამოიყურება. ქართულ ქალს უკლავენ ქმარს, ქალი ჩადის რუსეთში, პოულობს ქმრის მკვლელს და იწყებს არნახულ შურისძიებას. ეს არის ძალიან მოკლედ რო გითხრათ, რაზე მეტი საუბარი. პრინციპში ეს არის. დიახ, აი მაინტერესებს თვითონ მსახიობებიდან რა დაინტერესება წამოვიდა წამოწყებასთან დაკავშირებით, როგორ ახერხებდით რეპეტიციას, ხო არ უჭირდათ ცოტა ღამე თამაში რაღაცთან ძილი რო გაგთან დაღლილი ხარ, თქვენ იცით ესეც რომ რთულია, რამდენად იყო ეს ყველაფერი? სიმართლე გითხრათ, აქ არის ერთი მომენტი, რომ მსახიობს გაცილებით უად ვილდება ითამაშა შუაღამით, ვიდრე დილაუთენია. ამიტომ ამაზე ძალიან დიდი სირთულეები არ ყოფილა, მაგრამ როცა პირველად მივედი დასთან და უთხარი, რომ სხვათა შორის ამ სეზონიდან ჩვენ ვიწყებთ შუაღამის წარმოდგენებს, რა თქმა უნდა არ დაიჯერეს. ეკონათ რომ ხუმრობდი, მაგრამ მე ამყვნენ და ძალიან დააინტერესათ. იდეაში სანამ ეს მოხდებოდა შუაღამის სპექტაკლებს შემოვიღებდით წარმოდგენებს, იქამდე პირველი სირთულე იყო ის, რომ ჩვენ თამაშობთ ექსპერიმენტულ სცენაზე. და ვცდილობთ ზუსტად ეს თეატრალური რაღაცას დავარღვიოთ, რომ მაქსიმალურად ახლოს ვიყოთ მაყურებელთან. ვიღაცისთვის, ვიღაც მსახიობებისთვის ეს წარმოადგენს პრობლემას, იმიტომ რომ თუნდაც შემახლებულია სცენა, როგორც ვიცით, ზოგადად თეატრში. აქ მაგალითად არ არის შემახლებული სცენა, არის ჩვეულებრივი ერთდონიანი, პირიქით მაყურებელი ჩვენზე მაღლა ზის, ვიდრე ჩვენ ვართ. ამიტომ ესეც სადღაც შეიძლება ამან მსახიობს ერთგვარი დისკომფორტი შეუქმნას, თუმცა რა თქმა უნდა ამაზე ვმუშაობდით და ახლაც აღნიშნავენ მსახიობები, რომ გაცილებით საინტერესოა ეს ფორმატი, იმიტომ რომ უფრო ისეც ხელშესახებს ხდის ყველაფერს. Facebook-ში და ზოგადად სოციუმში გაჩნდა რამდენიმე წლის წინ დაიწყოს კამპანია #იარე თეატრში. აი მე მინდა
გითხოთ, როგორც ანუ თეატრი განიხილება, როგორც ცოცხალი ორგანიზმი, რომელიც მუდმივად იცვლება, მუდმივცვლების პროცესშია. დღეს ხალხს რა დამოკიდებულება აქვს ზოგადად თეატრის მიმართ, მოწონთ, დადიან, რამ ჩაანაცვლა ეს, ამ ცვლილებებზე რო ვისაუბროთ. კი ბატონო, გამომდინარე იქიდან, რომ ჩემი პირველი პროფესია არის PR და მარკეტინგი, ვცდილობ ხოლმე მაქსიმალურად აქტიურად გამოვიყენო ამ სფეროშიც. გამომდინარე აქედან, ჩვენ გვქონდა ჩატარებული პატარა მისნობრივი კვლევები პატარა ჯგუფებში, სადაც იდეაში მივიღეთ ის შედეგი, რასაც ველოდით და გამოიკვეთა ტენდენცია, რომ ახალგაზრდობისთვის, იმ თაობისთვის, რომელიც არის წესით სწორედ პოტენციური ბრჭყალებში მომხმარებელი თეატრის, თვლის, რომ თეატრი არის მოსაწყენი. აქედან გამომდინარე მუდმივად მიდიოდა მუშაობა იმაზე, რომ როგორ შეიძლება გახადოს სპექტაკლი ყურებადი, ისე რომ თვითონ ახალგაზრდა მაყურებელს დააინტერესოს, მოვიდეს და ნახოს. არის კიდე მეორე მომენტი, რა თქმა უნდა, რასაც ვერასდროს აღმოფხვრით, ეს არის ერთგვარი სნობიზმი, ანუ თუ არის რაღაც თეატრალური ფესტივალი, თავისთავად უნდა წახვიდე, იმიტომ რომ ეს კარგი ტონია, მაგრამ მეორეა რამდენად გაინტერესებს. ამიტომ ყოველთვის ყველაზე კარგად განისაზღვრება სპექტაკლის რეიტინგი, მაშინ როცა ეგრეთ წოდებული მკვდარი სეზონია, სადაც მაგალითად ნაკლებად დადის სხვაგან მაყურებელი, მით უმეტეს ერთი ბეწო თბილისისთვის ძალიან ბევრი თეატრი გვაქვს, საღამოს რეპერტუარი ყოველთვის დატვირთულია და როდესაც ახერხებს 7 და 8 საათიან სეანსებზე მოიყვანო მაყურებელი, ეს უკვე ნიშნავს, რომ შენ შეგიძლია დააინტერესო. არის ხოლმე კიდევ ასეთი მომენტი იყო კიდეც, რომ ვეცადეთ, რომ მაქსიმალურად რაღაცეც საუბრობთ, რომ ციფრულ სისტემაზე ვართ გადასულები, თუნდაც იმით, რომ ვეცადეთ, რომ რაღაც უფრო ბრჭყალებში კინოშნიკური ყოფილიყო, ვეცადეთ, რომ ყველაფერი აბსოლუტურად, რასაც სცენაზე ვხედავთ, არის რეალური სასმელიდან დაწყებული შეხებით დამთავრებული. ვეცადეთ, თუნდაც აი ამ ღამის ფორმატით მიგვეზიდა ხალხი და რეალურად იდეაში გამოგვივიდა, იმიტომ რომ როგორც გეუბნებით, ჩვენი მაყურებლების უმრავლესობა ჩვეულებრივ სოციალურ ქსელში წერენ, რომ მე არ ვარ დამყოფი ბავშვობიდან, ბავშვობაში რომ წამათრიეს თეატრში, სკოლიდან, მაგის მერე მე ფეხი არ შემიდგამს. ხო და ეს არის კი, ალბათ არის ეს ერთგვარი გარდატეხა, როცა შეგიძლია რომ მოაბრუნო ადამიანები თეატრისკენ, დააინტერესო და აჩვენო, რომ თეატრი აღარ არის ის რაღაც მოსაწყენი 4 საათიანი სპექტაკლი, სადაც რაც ალბათ ყველაზე მეტად აღიზიანებს დღევანდელ ახალგაზრდობას და პირადად მე არის ზედმეტი დრამატიზმი და რაღაც ისეთი, როდესაც ჰეპი-ენდები უყვართ ბოლოს და ბოლოს ხალხს უფრო. ეგ მომენტიც არის, თუმცა ჩვენ არ ვართ ჰეპი-ენდების მოყვარულები, უფრო ვცდილობთ, რომ ისე გაოგნებულები დავტოვოთ, ხო, მაყურებელი. ხო, მოკლედ მაქსიმალურად ვცდილობთ გამოვიყენოთ ყველა ის ფსიქოლოგიური ხრიკი, რომელიც დაგვეხმარება იმაში, რომ მაყურებელს ბოლომდე მივანიჭოთ სიამოვნება და წავიყვანოთ გაკვირვებული ჩვენგან. სიმართლე გითხრათ, მე ცოტა მიგვირს ხოლმე, როცა მეუბნებიან, რომ მოსაბეზრებელია თეატრი, კინომირჩევნია, ეს რაღაც სტერეოტიპებია ხოლმე, რომელიც 90-იანებიდან გამოყვა ხოლმე მშობლებს და მე როგორ შვილებს აწვეთებენ ამ ყველაფერს. აი, ამ კამპანიამ რამდენად გამოიღო შედეგი, რაც წამოიწყეს ზოგადად იარეთ თეატრში, დაიწყეს ცნობილი მსახიობების ჩაწერა, პოპულარულების, რამდენად გამოიღო თქვენი აზრით შედეგი? აქ არის გასათვალისწინებელი ჩემი აზრით ერთი მთავარი ფაქტორი, როდესაც ისედაც სახელიანი და რაღაც ისეთი ძალიან ბუმბერაზე არ მინდა ვახსენო რაღაც მოძველებული სიტყვა, ძალიან ისეთი ნიჭიერი მსახიობი მოგვიწოდებს, რომ მოდი თეატრში და იარე თეატრში, თავისთავად ისედაც არის ეს შენთვის რაღაც ერთგვარი мотиваცია. მეორე არის, რომ როდესაც ბილეთს ყიდის მსახიობი. ან სპექტაკლი, ხო? ანუ საუბარი მაქვს იმაზე, რომ სიტყვას სპექტაკლს თამაშობს კახი კავსაძე, აუცილებლად გაიყიდება კიდაზე, კიდისა, იმიტომ რომ თუნდაც ჩვენი მშობლების თაობა, რომლებიც უბრალოდ მათ გარეშე ცხოვრება ვერ წარმოედგინათ და ახალგაზრდობა, რა თქმა უნდა, მივლენ და ივლიან. აქ არის საუბარი იმაზე, რომ კი გეთანხმებით, ბოლო წლებში და ბოლო პერიოდში თეატრი არის გააქტიურებული და ცდილობს უფრო მეტი პოპულარიზაცია გაუწიოს საზოგადოებაში თეატრს. და რაც შეეხება იმას, რომ მაგალითად ვიღაცისთვის ეს სადღაც მოსაწყენია, ისევ თეატრის ბრალია ჩემი აზრით, რომ ვერ აყვა კარგად თაობას. მაგრამ ეხლა ნანალა ჩემი როგორც ხვდებით, პრინციპში იხვეწება, იმიტომ რომ
ჩემ გარშემოც რა თქმა უნდა არიან არა კოლეგები, რომლებიც ძალიან დაინტერესებულები არიან თეატრით და მუდმივად ცდილობენ იარონ, გაეცნონ სიახლეებს და ასე შემდეგ. აი თეატრის ყურებადობას თუ განსაზღვრავს ვინ თამაშობს თვითონ სპექტაკლში, იმიტომ რომ თქვენ ახსენეთ კახი კავსაძე და გეთანხმებით რომ აი თუ ცნობილი სახია, თუ უფრო რაღაც დროს გაუძლო ამ ადამიანმა, უფრო ყურებადია, მაგრამ აი რა ხდება, როდესაც ნიჭიერი ახალგაზრდები მონაწილეობენ, არის საინტერესო, მრავალი ელემენტით დატვირთული და ყავს ცოტა მაყურებელი, ანუ რამდენად განსაზღვრავს სპექტაკლში მონაწილე მსახიობი მის ყურებადობას. არსებობენ რეჟისორები, რომლებსაც პირდაპირ გათხოვავს გაკეთებული იმაზე, რომ მოდიმე დავაკავებ უკვე წონიან მსახიობს, რომელიც გამიყიდის სპექტაკლს. ხო, ნუ თავისთავად ესეც ერთგვარი ხერხია, მაგრამ რამდენად არის სწორი ისე იქ? გაშნა რა კუთხით მოვდგებით, ახლა მე როცა ვიცი რომ რაღაც კონკრეტულ ესე ტიპაში ჭირდება კახი კავსაძე ან რაღაც ზურა, რა თქმა უნდა არის გამართლებული, მაგრამ ყოველთვის ეტყობა სპექტაკლს არის თუ არა ყალბი, აბსოლუტურად ყოველთვის, იმიტომ რომ რეალურად ცოცხალი ორგანიზმია, ყველაზე მეტად იგრძნობა ყველაფერი, სულ ვამბობთ ხოლმე ჩვენ რომ კინოსა და თეატრის მსახიობებს შორის არის ის განსხვავება, რომ თეატრში გიწევს ყოველ ჯერზე დაიჭირო და აიღო ის სიმაღლე, იგრძნო ის ყველაფერი და მერე გადმოიტანო. რაც თავისთავად არ არის ხოლმე ადვილი, იმიტომ რომ ადამიანები ვართ, არ ვართ რობოტები. შეიძლება რაღაც ხდებოდეს, ამ განწყობაზე ხარ, იმ განწყობაზე ხარ, რაღაც სხვა ხდება შენ ცხოვრებაში და ამ დროს მართლა ყველაფერი უნდა დაივიწყო იმისთვის, რომ მაყურებელმა არაფერი დააშავა. რომ მოვიდა ვიღაც მე-13-ეს და ვიღაც 33 წარმოდგენაზე, იმან ერთნაირად უნდა აიღოს ის ემოცია. ხო, არის კიდე მეორე მომენტი, რომ რაც შეეხება რამდენად გამართლებულია, აიყვანო ცნობადი სახე, კი რა თქმა უნდა გამართლებულია, როდესაც გჭირდება, ასე ვთქვათ. რისთვის დგამ ამ სპექტაკლს? ხო ეტყობა, აი იმიტომ დგამ, რომ ბილეთები გაყიდო, თუ იმიტომ დგამ, რომ უფრო სხვა შეიძლება მოუხდეს ამ როლს. ხო ეტყობა. კი, რა თქმა უნდა, ანუ მაგას გულისხმობდი ზუსტად, როცა მე ვიცი ზუსტად რომ წყალი არ გაუვა, მე მჭირდება კახი, ჩემი აზრით აბსოლუტურად გამართლებულია, რა თქმა უნდა, რომ დააკავო კახი. მაგრამ არის მეორე მომენტი, რაც ჩემი აზრით ძალიან დიდი პრობლემაა ქართულ თეატრში. მეჩვენება, რომ რეჟისორები გაცილებით ნაკლებად ფიქრობენ მაყურებელზე. ფიქრობენ მხოლოდ იმაზე, რომ დაიდგა სპექტაკლი, კიდევ ერთი სპექტაკლი, თან არის რეალურად ძალიან კოლოსალური შრომა, როდესაც ითქმება, მიდის ეს ამდენთვიანი რეპეტიცია, რეალურად მე მაგალითად თამაშობ 3-4 ჯერ და სპექტაკლი კვდება, იმიტომ რომ მაყურებელი არ გყავს. არ ვიცი, ეს არის პირდაპირ უპასუხისმგებლობა ჩემი აზრით, იმიტომ რომ პირველ რიგში ჩვენ ვქმნით ამ ჭყალებში პროდუქტს, იმისთვის რომ მივაწოდოთ მაყურებელს. ამიტომ ჩვენი მთავარი სამიზნე უნდა იყოს ის, რომ გავაკეთოთ ისეთი სპექტაკლი, რომელიც მოეწონება მაყურებელს. ეს არანაირად არ არის დამაკნინებელი და არანაირად არ ნიშნავს, რომ ჩვენ რაღაცაზე ვმუშაობთ. რეალურად, რა თქმა უნდა, მუშაობ იმაზე, რომ მაყურებელს ასიამოვნო. ამით სპექტაკლი არ კარგავს, პირიქით გაცილებით ემატება. რეალურად ჩვენ იმდენად ვცდილობთ ხოლმე ნებისმიერი დეტალით ვიზრუნოთ სპექტაკლზე და აუცილებლად იქ რახან ცოცხალი ორგანიზმია, აუცილებლად იგრძნობა მაყურებლისგან რამდენად დიდი პასუხისმგებლობით თამაშობ, რამდენად ეცადე, რამდენად ყველა დეტალი გათვლილი გაქვს და ასე შემდეგ. ამიტომ რაც უფრო ვიფიქრეთ მაყურებელზე, რაც მაგალითად ჩვენ გვაქვს აბსოლუტურად დალაგებული და ზუსტად ვიცით, ვინ გვყავს მაყურებელი, რა ასაკობრივი ჯგუფია, რა უყვართ, რა აინტერესებთ, რითი უფრო არიან დაბმულები, რაზე წამოვლენ და ასე შემდეგ. და აქედან გამომდინარე არის მე უკვე შედგენილი ის დეტალები, თუნდაც ის ცოცხალი ელემენტები, თუნდაც ეს შუაღამის ფორმატი, რომ მაქსიმალურად შევუქმნა მაყურებელს კომფორტი, მოვიდეს, მოეწონოს და რა თქმა უნდა გაიტანოს ამბავი, იმიტომ რომ ყველაზე დიდი პიარი არის ეს, როდესაც კმაყოფილია მაყურებელი, ის აუცილებლად გავა დარბაზიდან და იტყვის, რომ ამ სპექტაკლს უნდა წახვიდეთ. აი არის სპექტაკლები, რომელიც როგორც თქვენ აღნიშნეთ, მალევე კარგავს აქტუალობას და არის რომელმაც დროს გაუძლო რამდენიმე წელი ესე რომ ვთქვათ, მაინც აქტიურია, ხალხს აინტერესებს. რა არის ის მთავარი ესე რომ ვთქვათ, შტრიხი, ეფექტი, რაც სპექტაკლს ხდის აქტუალურს? რა არის ეს ანუ ხდის? აი მაგალითად ახლა გამახსენდა რამდენიმე წლიანზე და თან ისეთ ბუმბერაზი მსახიობებით არის არტ-ხელოვნება, რომელიც მე მგონი უკვე 20 წელია, რაც თამაშდება. რა ხდის საყვარელს
ალბათ პირველ რიგში ის რომ მართლა ზუსტად არის გათვლილი, ზუსტად იცი ვისთვის თამაშობ, ვისზე თამაშობ, იმიტომ რომ რეალურად რა თქმა უნდა ყველაფერი ფსიქოლოგიაა. და აქედან გამომდინარე, იმდენად კარგი ტანდემი იკვრება, იმდენად გრძნობენ ერთმანეთს მსახიობი და მაყურებელი, რომ ეს ხდება უბრალოდ ხდება საყვარელი სპექტაკლი შენთვის. აქ არის ხოლმე ერთი მომენტი კიდევ, რომ როდესაც ვფიქრობთ რომ დაგვედგა 18+ სპექტაკლი მოზარდ მაყურებელთა თეატრში, რა თქმა უნდა ესეც იყო ერთგვარი გათვლა, რომ რაღაცით მიგექცია მაყურებლის ყურადღება. თუმცა მე როგორც რეჟისორს მაგალითად პირიქით არ მოყვარს კი არა მაღიზიანებს, როდესაც ვცდილობ რაღაცათებით აპელირებას და მაქსიმალურად რაღაცაზე ფეხის დაჭერას. სწორედ ამიტომ იყო რომ თუნდაც რუსეთ საქართველოს ამბავი არის ფონად, არის იუმორით, არის ირონიით, არ ვიცი ვინ როგორ მიიღებს. ოღონდ ამაზე არ ვამახვილებთ ყურადღებას. ყურადღება მახვილდება ერთადერთი იმაზე, რომ ეს არის 18+. და პირველ რიგში ეს არის პირველი შუაღამის სპექტაკლი. ამიტომ ხო, საყვარელს ხდის ალბათ ის შეგრძნებები, რა უფრო ახლო არის შენთან. ჩემთვის მაგალითად მნიშვნელოვანია შევქმნა ისეთი პერსონაჟები, რეალურად მე როდესაც ვიჯდები მაგალითად, მე როგორც მაყურებელი რომ ვზივარ და ვუყურებ რომელიღაც გმირს, ფსიქოლოგიური მომენტია რომ ყველაზე მეტად იმას გულშევადგირო, ვისშიც საკუთარ შტრიხებს ვხედავ. ამიტომ მაქსიმალურად გავაადამიანოთ ის პერსონაჟები და რაღაციდან ჩამოვხსნათ. ადრე გასაგებია რომ საბერძნეთიდან მოყოლებული ეს იყო რაღაც ძალიან ისეთი მსახიობი სხვა იყო და მაყურებელი სხვა იყო, რაღაც მაღლიდან გვესაუბრებოდნენ, მაგრამ ძალიან დიდი ხანია ეს უკვე წავიდა ეს პერიოდი და ამიტომ ჩემი აზრით, მე ასე მგონია, რომ მაქსიმალურად უნდა შევქმნათ დასამახსოვრებს და ასე შემდეგ. თან არის კიდევ ესეთი მომენტი, რომ მე მაგალითად ვფიქრობ, რომ ჩემთვის ყველაზე საინტერესო, ჩემთვის როგორც მაყურებლისთვის ყველაზე საინტერესო არის სპექტაკლი, სადაც გრძნობ რომ შემთხვევით შეიჭერი. მაგალითად მახსენდება ხოლმე ბავშვობიდან სულ, მაგალითად ხარ ოთახში, რაღაც კარადაში თამაშობ და აპირებდი გამოსვლას, მაგრამ ამ დროს შემოვიდნენ ოთახში. თან არ გინდა რომ დაგწვანო კარადაში ხარ და ამიტომ გასუსულიზი ხარ. დაახლოებით მაგ შეგრძნების გაცოცხლებას ვცდილობთ ხოლმე, რომ იმდენად ახლოს ვიყოთ, იმდენად კარგად გრძნობდნენ ჩვენი სუნამოს სურნელს, თუნდაც რომ გქონდეთ ის განცდა, რომ ეს შემთხვევით შემოვიჭერი ვიღაცის ოთახში და სპექტაკლის ბოლომდე ჩუმად უნდა ვიждე, რომ არავინ დამინახოს. როდესაც ქმნი ამ დაძაბულობას, არ ვიცი, სიგიჟია მე ძალიან მომწონს. შეგრძნებებიც ისეთი იქნება, რა ვიცი. ძაფრი. ჟრუანტელს რომ მოგგვრის ტანში ეგეთი. აი მე პირადად თეატრი ბევრად მირჩევნია კინოს, აი ჩემთვის სულ სხვა თეატრი ვუყურებ, იქ ვარ გრძნობ, ყველაფერთან ეს ჩაბნელებული სცენა, მეც იქ მონაწილეობ, ძალიან მიყვარს და რა ვიცი, გეტყვი ყველას რომ იარეთ აუცილებლად. აი რა კეთდება დღეს იმისთვის რომ თეატრი იყოს უფრო პოპულარული. და მაინტერესებს ისიც, ანუ სოციალური მდგომარეობა ქვეყანაში მიმდინარე, რამდენად ეტყობა ხოლმე თვითონ დარბას მაყურებლის რაოდენობას. აი თუნდაც ახლა, როდესაც ქვეყანაში ესეთი ფონია, რა ხდება თქვენს დარბაზში? ეტყობა თუ არა ეს მაყურებელს, ამაზე რომ ვისაუბროთ. ალბათ პრინციპი საბედნიეროდ დღეს არ გვაქვს იმდენად დაძაბული სიტუაცია, რომ ეს მაქსიმალურად აისახოს თეატრზე. ანუ რეალურად ახლა ფაქტებით რომ იმშალოთ არ მოკლებია მაყურებელი ამ პერიოდში. არის ზუსტად ისეთივე აქტიურობა, როგორც აქამდე იყო. თუმცა რა თქმა უნდა, როდესაც ქვეყანაში მიმდინარე მოვლენები პირველ რიგში აისახება იდეაში ალბათ თეატრზე, როგორც შიდა სამზარეულოზე, ასევე ეს მაყურებლის ოდენობაზე. დღეს ეს პრობლემა როგორც ასეთი არ დგას და რა კეთდება თეატრის პოპულარიზაციისთვის ალბათ უფრო მეტად არის, რა თქმა უნდა, პრინციპში ალბათ კი არა, უფრო მეტად არის წინ წამოწეული ფესტივალები, სხვადასხვა რაღაც ესეთი აქტიურობები, თუმცა მაგალითად ჩემთვის ყველაზე საინტერესოა იყო დამოუკიდებელი რეჟისორი ან მსახიობი, რომელიც მუშაობს სხვადასხვა დასში, სხვადასხვა სპექტაკლზე, გაქვს ყველაფრის უფლება, სადაც გინდა იქ ძახვალ, ვისთანაც გინდა იმასთან დაკავდები, ეს ჩემთვის ესეთია. თავისუფლებას გაძლევს, განიჭებს ეს ყველაფერი. ხო და რა მე მგონია რომ კი რა თქმა უნდა ვეცადოთ რაც შეიძლება ყველაზე მეტად ეს სჭირდება ალბათ თეატრში დადგა ისეთი სპექტაკლი რომელიც მაყურებელს დააინტერესებს და არ დაგჭირდება ამისთვის კიდევ დამატებითი რაღაცების მოფიქრება და რაღაცებზე მიბმა ამ პროცესის.
აი, როდესაც ჩემი მეგობრები მეუბნებიან ხოლმე, რომ არ მიყვარს თეატრი, ვცდილობ ხოლმე ყველანაირად, რომ დავარწმუნო, რომ თეატრი უნდა გიყვარდეს. ზოგჯერ მოძალე და საბით გამოვდივარ ხოლმე, რომ მეუბნები, თეატრი უნდა გიყვარდეს. რატომ უნდა უყვარდეს თეატრი, რა ვუთხრა? ისეთი, რომ მე თეატრი შევაყვარო, ესე რომ ვთქვა. ისეთია ბუნებრივი მომენტია და მეც მქონია ძალიან ხშირად. ამ შემთხვევაში ვაკეთებ ხოლმე უბრალოდ ასეთ რაღაცას, რომ ვეუბნებ, რომ კარგი, მოდი ასე ვქნათ, მოდი ჩვენს მორიგ სპექტაკლზე და მერე ვისაუბროთ. ერთხელ მოსვლა ხო ყველას შეუძლია. და ამიტომ ხო, ეს ჩვენი მთავარი კოზირია ხოლმე ბჭყალებში, იმიტომ რომ როდესაც მოდიან, რეალურად წმუნდებიან, რომ ის წარმოდგენა რაც ჰქონდათ თეატრზე და სპექტაკლებზე, რაღაც ღმერთო ჩემო და რაღაც ესეთი მსგავსი ტონი არ არის. მოკვდა, კარგახანია, ან ყოველ შემთხვევაში ამ სპექტაკლში არ არის. ამიტომ უღირთ ხოლმე მოსვლა, ერთხელ ნახვა და მე ხვდებიან, რომ ხო, ეს ის არის იდეაში, რასაც მე შემიძლია იმაში ტელევიზორში უყურო ან რა ვიცი, კინოდ ვნახო, მაგრამ გაცილებით ცოცხალია. ამიტომ მე უკვე უყვარდებათ ის შეგრძნებები, რასაც იღებენ თეატრიდან. აუ, ეხლა ძალიან დამაინტერესა რამ თუ იცით. აი, ადრე 90-იანებში იყო ხოლმე, რომ თეატრში როცა მიდიოდნენ, განსაკუთრებით იცვამდნენ, განსაკუთრებული ცერემონიები იყო ამისთვის. რა ვიცი, ქალს შესაბამისად უნდა ცვოდა, კაცს შესაბამისად. ანუ ეს კულტურა თუ გადავარდა, იმიტომ რომ მე ჩვეულებრივად, რა ვიცი, ჯისებით ნორმალურად დავდივარ ხოლმე. ესე უფრო თქვენ ეხლა აქტიურად ხართ იქ, როგორი ძალიან საინტერესოა ეგ ფაქტი, იმიტომ რომ ახლა გამახსენდა, როდესაც პირველად დამპატიშეს თეატრში, დედა მეუბნებოდა, რომ მე ვაპირებ ისეთ ჩვეულებრივად ჩამეცვა და დედა მითხრა, რასაკეთებო ისე უნდა გეცვასო, რომ რაღაც თეატრში მიდიხარო. და რეალურად ეხლა არის ხოლმე ძალიან კარგი მომენტი, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ახალგაზრდები მოდიან აბსოლუტურად თავისუფლად, მაგრამ ცოტა ისეთი დიდი ასაკის წარმომადგენლები მოდიან ხოლმე ძალიან ლამაზები, ძალიან გამოპრანჭულები, საზეიმოდ რაღაცისთვის მომზადებულები, მაგრამ ეგეც ძალიან დასაფასებელია. თითქოს ისიც იმისთვის იპრანჭება, იმისთვის ემზადება, რომ რაღაც მსახიობი უნდა ნახოს, რაღაც სპექტაკლს უნდა უყუროს, ეგეც არის. ამაშიც არის ერთგვარი ხიბლი. განსაკუთრებულად ეკიდებიან. კი, განსაკუთრებულად ეკიდებიან მოვლენას, კი, ზუსტად. აი, მაინტერესებს თქვენი როგორც რეჟისორის აზრით, ქართულ თეატრში ესე ყველაზე დიდი კვალი რომელმა სპექტაკლმა დატოვა, ეს რა თქმა უნდა არის ინდივიდუალურია, მაგრამ აი უფრო ცოტა მასშტაბებზე როა გადმული და აი ხალხს რო უყვარს და ყველამ რო იცის და ყველა რო გულშემატკივრობს. აქ არის იდეაში ორი მომენტი, უდაო ფაქტია, რომ სტურუა არის მოვლენა, რომელმაც საქართველოს თეატრი გაიტანა. არის მეორე ფაქტორი კიდე, რომ მე მაგალითად ჩხეიძის სპექტაკლები ჩემთვის გაცილებით ახლოა, მაგალითად და უფრო ისეთი ფსიქოლოგიური ხმა, რო გიწევს ჩაყვინთვა და სიარული და ლაბირინთებში ძიება, ჩემთვის ეს უფრო საინტერესოა. რა თქმა უნდა, არიან კიდე სხვადასხვა რეჟისორები, რომლებმაც თეატრი შექმნეს როგორც თეატრი დაიყვანეს ამ სიმაღლეზე, თუმცა ხო, ალბათ აბსოლუტურად თავამაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ სტურუა იყო ის, ვინც ვისმა შემოქმედებამაც საქართველ თეატრს გაუთქვა სახელი მსოფლიო მასშტაბით და ასევე არ შემიძლია ხოლმე ამ დროს არ ვახსენო ჩხეიძე, რომელიც ჩემთვის ისეთია სიმაღლეა თავისი გენიალური სპექტაკლებით. აი, რატომ არ უყვართ ხოლმე, ანუ არ უყვარდათ უფრო სწორად თეატრში ვინც თამაშობდა ხოლმე, რამდენადაც ვიცი და ინფორმაცია მაქვს, კინოს რაღაც ვერ ერგებოდნენ ხოლმე. იმიტომ რომ მიყვირდა სპექტაკლია, ჩვეულებრივი მსახიობია, იქაც ისეა. რატო აი მაგალითად მე ვიცი რომ სესილია თაყაიშვილს არ უყვარდა, აი როდესაც უღებდნენ. რატო, ანუ ეს კომპლექსია თუ საიდან გამომდინარეა ეს ყველაფერი? იდეაში მგონია რომ დღეს გაცილებით შემცირებულია ეგ მომენტი. ალბათ თავიდან იყო ის მომენტი, რომ ქართული თეატრი იმდენად მძლავრი იყო და იმდენად რაღაც მოვლენა იყო, რომ თეატრის მსახიობი როდესაც ხარ, როგორც ამბობენ იქ მტვერი გიყვარდება ის ცოცხალი ემოციები, ის რომ შენი თავი უნდა გაწურო იმისთვის, რომ ყოველ წარმოდგენაზე მიაღწიო იმ სიმაღლეს, რა სიმაღლესაც ელის მაყურებელი. ამ შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ ცოტათი უფრო ადვილია იყო კინოს მსახიობი, იმიტომ რომ მან ერთხელ შედიხარ როლში, მორგებული გაქვს მაგალითად რაღაც კონკრეტული სცენას როცა ვიღებთ. მორგებული გაქვს ეს ხასიათი, როცა მზად იქნები ტყუები, მოდი ჩავთოთ კამერა,
აძლევ იმ იმპულს კამერას და ეგ არის. და კიდე გიწევს ყოველ ჯერზე ეს სიმაღლე დაიჭირო. ანუ გაცილებით ისეთია, გემრიელი სამუშაოა შენ თავზე, მაგრამ სიმართლე გითხრათ, ახლა აღარ მგონია მაინც და მაინც ამ პრობლემის წინაშე ვიდგეთ როგორც ასეთი, იმიტომ რომ თუნდაც ჩვენც როგორც გითხარით, სულ ვცდილობთ რომ უფრო კინოს ეფექტებით ვითამაშოთ, ამიტომ არ მგონია, კერძო დარწმუნებული ვარ პრინციპში და არც გვიჭირს რეალურად კამერასთან ურთიერთობა. ალბათ აქაც აღქმის მომენტია, კამერა უნდა აღიქვა როგორც ადამიანი, რომელიც შენ პირისპირ დგას და იმას ესაუბრები. ხო, ალბათ, პრინციპში კითხვაზე რო გაგცეთ პასუხი, ადრე იყო ის მომენტი, რომ თეატრი იყო იმდენად დიდებული, ქართული თეატრი, წმინდა ალბათ კარგი სიტყვა აქ, რომ თვითონ რომ იქ იმდენად იხარჯებოდნენ, რომ მათთვის კინო არაფერი იყო იდეაში. თუმცა კონკრეტული სესილია, რომელიც ვახსენეთ, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად დაუვიწყარი როლები აქვს შექმნილი, როგორც კინო, ისე თეატრში. კი, ნამდვილად, ეხლა ვიცი რომ დაგაყოვნე, მაგრამ ძალიან მაინტერესებს რაღაცები და თანდათან ეს კითხვები მომდის და უნდა გკითხოთ, რომ აი, საქართველოში ვერ წარმოედგინათ მსახიობი როგორც პროფესია. აი, რომ ეკითხებიან ბავშვებს, რომ რა გინდა პროფესიით იყო ექიმი, ჟურნალისტი, მასწავლებელი. მსახიობს რო იწყოდნენ ხოლმე რაღაცა ვერ აღიქვამდნენ. დღეს ეს რამდენად არის ზოგადად ამბობენ ხოლმე და ჩივიან ესე რომ ვთქვათ მსახიობები, რომ აი მათი პროფესია, კარიერა არ არის ჩვენთან დაფასებული, ვერ რეალიზდებიან რაღაც სოციალურ პირობებს ვერ ერგებიან ხოლმე. ანუ რა შეხედულება გაქვთ ამასთან დაკავშირებით? პირველ რიგში მგონია რომ უფრო მეტად პროფესიად არ აღიქმება კი არა, ალბათ უფრო ის მომენტია რომ აღიქმება რაღაც გასართობად. ხო, ნუ მაგით გაერთობი კარგი, მაგრამ პროფესია რა გინდა რომ გქონდეს? მოდის ხოლმე ეგრევე კონტრშეკითხვა და ამ შემთხვევაში ეს ტენდენცია ალბათ ნაკლებად არის. ადრე ნუ ისიც იყო რომ გოგო მსახიობი რას ამბობ, როგორ შეიძლება მომღერალიც იგივე იყო. ხო, ნუ რაც ეხებოდა რაღაც უფრო ისეთ სცენას. მაგრამ ახლა რა თქმა უნდა ეს გაცილებით ნაკლებად არის, იმიტომ რომ ისეთი ვართ. მგონია რომ რატო თბილისის პრინციპში ქართველი და თბილისის უფრო მეტად მაცხოვრებელი გამოირჩევა კიდევ იმით, რომ ძალიან ადვილად ვიღებთ სიახლეებს. ოღონდ ამას რაღაცნაირად მგონია რომ ვაქცევთ ჩვენად და არ ვართ ანუ ხო ზოგადად ხო ითვლება რომ მიმბაძველიერი ვართ, მაგრამ მე მგონია რომ იმდენად ვიხდენთ ამ ყველაფერს, რომ რაღაცა მერე უკვე ჩვენი იქმნება აქედან. და ამ ყველაფრიდან გამომდინარე ვფიქრობ, რომ აღარ არის მსახიობობა ესეთი არასერიოზული პროფესია, თუმცა რა თქმა უნდა ვდგავართ იმის წინაშე, რომ არ არის იმდენად დაფასებული, რამდენადაც უნდა იყოს. ძალიან ხშირად ამბობენ ხოლმე ჩვენ სფეროში, რომ როცა ხარ მსახიობი, ან რეჟისორი ამ პროფესიით ვერ იცხოვრებ. სწორედ აქედან გამომდინარე, მაგალითად წეღანაც აღნიშნე, რომ ჩემი პირველი პროფესია საერთოდ არ უკავშირდებოდა ამას, იყო PR და მარკეტინგი, იმიტომ რომ ზუსტად ვიცოდი მე, რომ იმისთვის, როდესაც აკეთებ შენთვის ყველაზე საყვარელ საქმეს და ამ საქმეს ვერ მოახშენი ჩვეულებრივი კეთილდღეობა, მერე ხდება უკვე ეს ცოტათი გამახიზიანებელი ალბათ შენთვისაც, მერე შეიძლება გულისაცრუება მოყვეს და ასე შემდეგ უამრავი რა. ამიტომ ვიფიქრე, რომ კარგი იქნებოდა ჯერ შემექმნა ჩემი კეთილდღეობა რაღაც სხვა პროფესიით გამყარებულიყავი და ეს მეკცია სიამოვნებად, რომელსაც ვეღარაფერი წამართმევდა და არ მომიწევდა სხვა პროფესიაში გადასვლა, მხოლოდ იმიტომ, რომ რაღაც ფინანსური სახსრები არ მექნებოდა საკმარისი საცხოვრებლად. ამიტომ ხო, საბწუხაროდ მსახიობებს და რეჟისორებს უწევთ გქონდეთ ან მეორე პროფესია, ან აკეთონ რაღაც დამატებით იმისთვის, რომ ირჩინონ თავი და პროფესია დარჩეს პროფესიად. ჩვენთანაც მაგალითად ჩვენ დასშიც აბსოლუტურად არიან დაკომპლექტებული ისეთი მსახიობებით, რომლებიც პარალელურად სხვაგან მუშაობენ იმისთვის, რომ თეატრისთვის კონდეთ დრო. ნამდვილად, აი არ შემიძლია რო არ შევეხო თეატრებს რეგიონებში. იმიტომ რომ ერთ-ერთი პრობლემატური თემა ამ სფეროში იქიდან გამომდინარე, რომ დაინტერესება უფრო ნაკლებია, სოციალურადაც ვერ ახერხებენ მხოლოდ ამით თავის რჩენას. აი მინდა აღნიშნოთ და თქვათ ის, რომ რეგიონებში რამდენად არის იმის პერსპექტივა, რომ ითამაშონ, რამდენად ხარისხიან და კარგ სპექტაკლებს დგანან. აი ამაზეც რო უთხრათ მაყურებელს, რომ არანაკლები არიან თბილისსა და იქაც რომ ნიჭიერი ადამიანები არიან.
რა თქმა უნდა, თან არის ხოლმე კიდევ ის მომენტი, რომ ძალიან ხშირად ჩადიან დასები სხვადასხვა რეგიონებში და იქ მართავენ ხოლმე სპექტაკლებს. დაინტერესება სიმართლე გითხრათ ყოველთვის არის და გაცილებით სხვანაირი მაყურებელი ყავს, როდესაც რეგიონში გადიხარ. აი მან ალბათ კი არა, რა თქმა უნდა, არის ის პრობლემა, რომ რეალურად არაფერი ხდება ბევრი საინტერესო და ამიტომ აუცილებლად მოდიან ხოლმე თეატრში გაცილებით, როგორ ვთქვათ, მოწყურებულები, უფრო მონდომებულები გიყურებენ გაცილებით სხვა მოვლენა მათთვის, როდესაც მიმდინარეობს სპექტაკლი. აი მაგალითად ჩვენ ახლა ზუსტად გასულ კვირა დღეს გქონდა დმანისის თეატრში იბსენი, ჩატანილი იბსენი, იმდენად ისეთია რთულ ავტორად ითვლება და ამ დროს იბსენი, როდესაც ჩაგაქვს რეგიონში, არის ცოტა საფრთხილო თემა, რამდენად მოვა მაყურებელი, რამდენად გაიგებს, მით უმეტეს საკმაოდ ვრცელია 3 საათიანი სპექტაკლია, მაგრამ რეალურად გვაქვს ხოლმე იქ რაღაც შთაბეჭდილებების დაფა, სადაც მაყურებელი აღნიშნავს ხოლმე თავის ემოციებს და მუდმივად ხოლმე მოდის ის ფიდბექი, ასე ვთქვათ, ის შეფასებები, რომ ძალიან აკლიათ ეს ყველაფერი და მათთვის ძალიან სასურველია ხოლმე. არის კიდევ ერთი ის მომენტი, რომ რა თქმა უნდა გაცილებით ისეთია, როგორც აღნიშნეთ, არ არის მათ ბევრი გასართობი რეგიონებში. გააჩნია პრინციპში რაზე ვსაუბრობთ, თუ მაგალითად ვსაუბრობთ ქუთაისზე და მაგალითად ბათუმზე, გასაგებია რომ უფრო მეტად, როგორ ვთქვა, აქტიური ქალაქებია ვიდრე სიტყვაზე რაღაც თუნდაც დმანისი, მაგრამ მაინც ყოველთვის არის ხოლმე სხვა დამოკიდებულება სპექტაკლების მიმართ, ამიტომ რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია რეგიონულ თეატრებთან თანამშრომლობა. ძალიან მახარებს ასევე ის ფაქტი, რომ სოციალურ ქსელში ძალიან აქტიურობენ ხოლმე ჩვენ სპექტაკლზე და მუდმივად ითხოვენ რამდენიმე ისეთი განსაკუთრებული ქალაქი, რომელიც მაქსიმალურად აქტიურობს, ეს არის ბათუმი, რუსთავი, გორი და ქუთაისი. რომლებიც ძალიან აქტიურად ითხოვენ, რომ ჩავიტანოთ სპექტაკლი. მაგრამ არის ხოლმე აქ ერთი ის მომენტი, რომ როდესაც ჩადიხარ იქაურ სცენაზე, არ გვხდება ყველა ის ტექნიკური დეტალი, რომელთაც შეიძლება სრულყოფილად ითამაშო სპექტაკლი და ამაზე ძალიან ისე ვართ ხოლმე, რომ გვინდა რომ მაქსიმალურად შევინარჩუნოთ ის მუხტი, რაც თბილისში გვაქვს და მაქსიმალურად გადავიტაროთ. ახლა მით უმეტეს ჩვენი სპექტაკლი უფრო ცოტა რთულად წასაღებია იმ მხრივ, რომ ვცდილობთ მაგათი ჩვენ არ გვინდა შემაღლებული სცენა, გვინდა რომ მაქსიმალურად ისეთი არაორდინალური გარემო იყოს და მოკლედ მაქსიმალურად მუშაობთ ხოლმე ამ თემებზე. თუმცა როდესაც გქონდა მცდელობა, რომ გაგვეტანა ეს თბილის გარეთ, სიმართლე გითხრათ ძალიან ხშირად იყო ხოლმე მსგავსი ტიპის პასუხები, რომ იცით რამე არ ვიცი, რამდენად არის ჩვენი მაყურებელი მზად რომ მიიღოს 18+ სპექტაკლი, რომელიც ნუ აბსოლუტურად მართლა სასაცილო პასუხია, მაშინ როდესაც უბრალოდ ვაჩვენებდით მათი თანამემამულების და თანამოქალაქეების სურვილებს, რამდენად უნდათ რომ ეს სპექტაკლი ჩასულიყო იქ. თუმცა დასვიზამთ. ნელ-ნელა რა ვიცი, ალბათ მივაჩვევით. ნათია, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემი გადაცემის სტუმარი, ძალიან საინტერესო რესპონდენტი იყავი და ამიტომ ნახევარი საათი გაგვიგრძელდა დაახლოებით ეს ჩვენი დიალოგი და ძალიან დიდი მადლობა და გახსოვდეთ, მაშინ როდესაც არ გეძინებათ, მოზარდ მაყურებელთა თეატრში არის ადგილი, რომ მიხვიდეთ და უყუროთ ძალიან საინტერესო სპექტაკლი. მადლობა დიდი თქვენ პირველ რიგში. რადიოებთან ურთიერთობა და თანამშრომლობა ყოველთვის მეყვარს, თუმცა რაღაც სხვა მისტიკაა. და ხო, მორიგი წარმოდგენა გვაქვს ესე იგი 30 ნოემბერს. პარასკევი რო ხამდება და შაბათი რო თენდება მაშინ 0 საათსა და 35 წუთზე. აქ მთავარი არის ხოლმე ის, რომ ყოველთვის როცა არის შუაღამის წარმოდგენა და ვიცით რომ ბილეთები არის სრულად გაყიდული, მაინც გვაკლდება ხოლმე 15-20 კაცი, რომელიც მეორე ხამეს მოდის ხოლმე და დაცვას აღვიძებენ. სად გაქვთ აქ სპექტაკლია და მოკლედ ესე, ამიტომ დავიმახსოვროთ, რომ პარასკევი რო ხამდება და შაბათი რო თენდება. პარასკევი რო ხამდება და შაბათი თენდება, თქვენი ადგილი მოზარდ მაყურებელთა თეატრში არის. მადლობა ნათია, დაგემშვიდობები და ჩემ შემდეგ სტუმარს დაუძახებ. ჩემი შემდეგი სტუმარი გახლავთ საქართველოს უნივერსიტეტის თვითმმართველობის პრეზიდენტი ლაშა ეხვაია. მოგესალმები ლაშა, მიკროფონთან ცოტა ახლოს. გამარჯობა. სინამდვილეში რატომაც გადავწყვიტეთ ეს ეთერი დაგვეთმო, იყო გაბრიელი. გაჩნდა Facebook-ში ასეთი ჰეშტეგი ჯგუფი, რა ვიცი, გვერდი, რომელიც მხარს უჭერს გაბრიელს. მოდი ლაშა, ვინაიდან
გამომდინარე იქიდან, რომ საქართველოს უნივერსიტეტის თვითმმართველობამ გადაწყვიტა, რომ მოაწყოს კონცერტი 30 ნოემბერს, საქველმოქმედო კონცერტი გაბრიელს გაუწიონ გარკვეული დახმარება. მოდი ლაშა, გვესაუბრე თავიდან გაბრიელზე. ვინც არ იცნობს ამ პატარა და საყვარელ ბავშვს, რო გავიგოთ, რა ჭირს, რატომ უნდა ჩვენი დახმარება, მოკლედ რომ გითხრა. კი ბატონო. ესე იგი, პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის და გადავალ უშუალოდ ამ საკითხზე. გაბრიელ ჩიკვაიძე არის 4 წლის ქუთაისელი ბავშვი, რომელსაც ქონდა შუასაყრია სიმსივნე, რომელიც ამოაჭრეს, თუმცა კიდევ არის უფრო რთული ოპერაცია გასაკეთებელი, რომელიც უნდა გაუკეთდეს თურქეთში. იყო ვარიანტი, რომ გერმანიაშიც გაეკეთებინა ოპერაცია, თუმცა წუხელ მქონდა მის მშობელთან, მამასთან კონტაქტი და მითხრა, რომ ანალიზების ჩაბარება ვერ მოხდა გერმანიაში. აქედან გამომდინარე ამ ეტაპზე თუ რამე არ შეიცვალა, გადაწყვეტილი არის თურქეთში ოპერაციის გაკეთება, რაც არის $25,000-თან დაკავშირებული. მხოლოდ ოპერაციის თანხა არის $25,000 პლუს ამას შემდეგ სავარაუდოდ ქიმიები იქნება გასაკეთებელი და შემდეგი პროცედურები ოპერაციის შემდეგ. ასევე დიდი თანხა ჭირდება კონსულტაციებს, რაც ჯერ არ ვიცით რა თანხა იქნება საჭირო ერთი სიტყვით რა. თუმცა საზოგადოების აქტიურობით Facebook-იდან უკვე $25,000-ზე ოდნავ მეტი შეიკრიბა ოპერაციის თანხა არის. უბრალოდ ეხლა ჩვენი უნივერსიტეტი ცდილობს იმ თანხის შეკრებას, რაც მათ კონსულტაციებისთვის და შემდეგ პროცედურებზე იქნება აუცილებელი და სავარაუდოდ ერთიამდენი კიდე დაჭირდება მის ოჯახს. რაც შეეხება ოჯახს, არის დაბალი ფენის ოჯახი და იმის საშუალება არ აქვს, რომ ელემენტალურად თუნდაც სესხი აიღოს ბანკში და ისე გაუკეთოს ოპერაცია. აქედან გამომდინარე, არაერთი ფაქტი ყოფილა, როდესაც საზოგადოება ერთად ვდგებით და ასეთ ადამიანებს ვეხმარებით. პატარა გაბრიელის შემთხვევაშიც ასე არის. რაც შეეხება იმ პროექტს, რასაც ჩემი უნივერსიტეტი აკეთებს, ჩემი სტუდენტური თვითმმართველობა, ჩემი გუნდი არის ასეთი. საერთოდ არ მქონდა გეგმაში, რომ ეს პროექტი უნდა ყოფილიყო საქველმოქმედო და გაბრიელს დავხმარებულიყავით. უბრალოდ გვინდოდა უნივერსიტეტში ჩაგვიტარებინა კონცერტი და რომელიმე ქართველი მომღერალი მოგვეწვია. ავარჩიეთ ერთ-ერთი მომღერალი და იმ საღამოს გავიგე ამ ბავშვის შესახებ, როდესაც უკვე Facebook ივენთი გავაკეთეთ ჩვენ და კონცერტი დავაანონსეთ. თუმცა გავიგეთ გაბრიელის შესახებ და შემდეგ დაგვებადა ეგ იდეა მთელ გუნდს, რომ აი მოდით ეს ივენთი გავხადოთ საქველმოქმედო ტიპის და დავეხმაროთ გაბრიელს. ამიტომ გადავწყვიტეთ სხვადასხვა ქართველი მომღერლები მოგვიწვია კიდე, რომ კონცერტი უფრო მრავალფეროვანი გაგვეხადა, უფრო ხანგრძლივი ყოფილიყო და ჩვენი უნივერსიტეტის სტუდენტები მეტად ყოფილიყვნენ ჩართული ამ ყველაფერში. ხო, ეხლა რა გითხრა, ანუ ვინ გეყოლებათ მოწვეული რა საქველმოქმედო საღამოებს მართავთ, თუ შეუძლიათ მოსვლა უნივერსიტეტის გარეშე მყოფ პირებს, აი მოკლედ თვითონ როგორი ორგანიზება გაუკეთეთ და რა სახის იქნება საქველმოქმედო კონცერტი, კიდევ ერთხელ შეგვახსენეს საათი და დღე რო ყველა მოვიდეთ და დავეხმაროთ გაბრიელს. ესე იგი, ჩვენს კონცერტზე ამ წუთას ვინც გადაწყვეტილი არის და მოწვეულები არიან, ესენი არიან ბარბარა სამხარაძე, საბა ღურცკაია, თაკო ესებუა, მასტერი, ლაშა ღლონტი და გიორგი პაპკიაური. ეს ადამიანები იმღერებენ ამ კონცერტზე და უნივერსიტეტის სტუდენტებს, რა თქმა უნდა, ყველა შეიძლება დასწრება, მაგრამ თუ ვინმე იქნება გარედან არა უნივერსიტეტელი, მსურველი ამ კონცერტზე დასწრების და გაბრიელისთვის რაღაც წვლილი შეტანის, რა თქმა უნდა, ჩვენ მათ უარს არ ვეთქვით და გარეთ არ დავტოვებთ. რა თქმა უნდა, შეიძლება ამ კონცერტზე დასწრება. ხოლო რაც შეეხება სხვა საქველმოქმედო პროექტებს, რასაც ჩვენი უნივერსიტეტის თვითმმართველობა აკეთებს,
ეს არის სხვადასხვა ოჯახები არ აქვს მნიშვნელობა ასაკს რითიც ჭირდება ჩვენი დახმარება, საზოგადოების დახმარება ოჯახებს და ჩვენ რისი საშუალებაც ვექნება, ყოველთვის ვეხმარებით და ყოველთვის ვაკეთებთ. ერთი პროექტი იყო ალბათ თქვენს გემახსოვრებათ. კი, ვადევნებთ. უნივერსიტეტში დავდგით კარადა, სადაც ვაგროვებდით ტანსაცმელებს. სტუდენტები ძალიან აქტიურობდნენ და ეს კარადა ძალიან მალე გაივსო. შემდეგ ეს ტანსაცმელი წავიღეთ იმ ადამიანებს გადავეცით და პროდუქტებით წავიღეთ, ვისაც ჭირდებოდა დახმარება. და ყოველთვის ვცდილობთ რომ ვიყოთ ჩართული საქველმოქმედო აქციებში. ძალიან კარგი და მისასალმებელია. აი მაინტერესებს მაინც აი გაბრიელი როგორ არის ახლა რა მდგომარეობაშია, რაღაც ვიდეოები ვრცელდება ხოლმე, მაგრამ კი, გეტყვით რომ ეს ორი დღე თითქმის ყოველ დღე ვეკონტაქტები, დღეში 3-4-ჯერ მამამის და ვიგებ ხოლმე რა სიტუაციაში არის გაბრიელი. ზოგადად გაბრიელს დაუგვიანდა ერთი თვე ოპერაცია. ერთი თვე გადაუწდა და უკვე ძალიან საჩქარო არის. რაღაც ხარვეზი მოხდა, იმიტომ რომ გერმანიის პასუხს ველოდებოდნენ და ისე აღმოჩნდა ბოლოს, რომ საერთოდ გადაგზავნილი არ ყოფილა ანალიზები გერმანიაში. თორე გერმანიაში აპირებდნენ ოპერაციის აკეთებას. ხო, აი მეც ეგრე ვიცოდი თურქეთი რომ მითხარი მაგრამ თურქეთი უკვე მოგვარებულია თურქეთში ყველაფერი და ახლავე რომ მივიდეს, ახლავე გაუკეთებენ ოპერაციას. აჰა, ნუ მთავარია თანხა და სახსრები. კი, თურქეთის თანხა შეგროვებული არის და სავარაუდოდ ამ დღეებში, ამ კვირაში უკვე უნდა მოხდეს გაბრიელის ტრანსპორტირება თურქეთში. ზუსტად არც მე არ ვიცი. დღეს მამამისი თბილისში მოდის და შეიძლება საღამოს შევხვდეთ და ძალიან კარგი. აი თუ იცი თვითონ როგორ არის განწყობილი ამ თავისი დაავადების მიმართ, რომ ესეთი ოპერაცია უნდა გადაიტანოს ვიცი რა, ნუ რა თქმა უნდა, ეხლა გაბრიელი პატარა ბავშვი არის, 4 წლის არის და ვერც იაზრებს ამ ყველაფერს, მაგრამ დარწმუნებული ვარ შინაგანად ხვდება, რომ რაღაც ვერ არის ისე როგორც უნდა იყოს. აქედან გამომდინარე, ამაზე საუბარი ცოტა არ იყოს მიჩის და უბრალოდ ერთ-ერთი შემიძლია ვთქვა, ის არის რომ უსურვებ გამოჯამთველებას გაბრიელს და იმ ადამიანებს ყველას მადლობას ვუხდი, ვინც წველი შეიტანა და 5 თეთრიც კი გადარიცხა ის ანგარიშზე. ყოველ დღე იმ ჯგუფში რაც მოხვდი, ადამიანები აქტიურობენ. ყოველ დღე ზოგი 50 ლარს რისხავს, ზოგი 5 ლარს რისხავს, ზოგი 10 ლარს რისხავს, ვისაც რის საშუალება აქვს, იმას რისხავს. და რავი, ეს მაგარი რაღაც არის, ასე უხეშად რო ვთქვათ. კი, მაგარი რაღაც არის, როდესაც ამდენი ერთიანდება ხოლმე ერთი ადამიანის სიცოცხლის გადასარჩენად. მიყვარს ხოლმე ესეთი რაღაცები ერთიანად რო ვხედავ ხოლმე ხალხს, რომელიც რაღაც ერთი მიზნისკენ ისწრაფვის. მოდი ლაშა, კიდევ ერთხელ გავიმეოროთ, როდის და რომელ საათზე მისამართიც რო ვთქვათ თვითონ საქართველოს უნივერსიტეტის რომ მოვიდნენ ადამიანები. ესე იგი 30 ნოემბერს მთლიანი დღე იქნება საქველმოქმედო დღე. დილიდან ვიწყებთ აქტივობებს, გვექნება რასადროდის ჩემპიონატი, მკლავჭიდის ჩემპიონატი და მაგიდის ტენისის ჩემპიონატი. სამივე პროექტიც არის ანალოგიურად საქველმოქმედო პროექტი, ყუთები მთელი დღის განმავლობაში იქნება უნივერსიტეტის ტერიტორიაზე და შემდეგ ეს დღე დაიხურება საღამოს კონცერტით. ესე იგი 30 ნოემბერი მთელი დღის განმავლობაში კონცერტი დაიწყება 21 საათზე, მისამართი არის კოსტავა 77A ნომერი. ძალიან დიდი მადლობა ლაშა. ჩვენ ამ ნოტაზე მოგვიწია გადაცემის დასრულება, მაგრამ განწყობას ნუ გაიფუჭებთ, რადგან ეს ბავშვი იქნება ძალიან კარგად ჩვენი დახმარებით. ვიქონიოთ მომავლის იმედი და ყველანი ერთად დაველოდოთ პატარა გაბრიელის გამოჯანმრთელებას, ყველაფერი იქნება კარგად. მე დაგემშვიდობებით და შევხვდებით შაბათს 10:30-დან 11:30-მდე. მადლობა რომ მიყურებთ.